კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ წუთში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. BMG წარმოგიდგენთ. არასრულწლოვანის პროსტიტუციაში ჩაბმა, თუნდაც მისი თანხმობით და ძალდატანების გარეშე დასჯადი გახდება. საკანონმდებლო ცვლილებების პროექტი მთავრობამ სხდომაზე დაამტკიცა. წელს ქალთა საერთაშორისო დღის 8 მარტის თემაა, რომ მოვიდა აქტივისტები ქალთა ცხოვრების შესაცვლელად მოკლემეტრაჟიანი ფილმის შესახებ რამდენიმე წამში. ანა ურუშაძის სადებიუტო ნამუშევარს ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში აჩვენებენ. ფილმის საერთაშორისო წარმატების შესახებ ქალების ნარატივით მორიგად ვისაუბრებთ. ანგელა მერკელი ხელოვნების ნიმუშად ლიონში შეშველი მერკელის სკულპტურა გამოფინეს. ამის შესახებ The Art Newspaper იუწყება. სკულპტურა გერმანიის კანცლერსა და მის ორ მეგობარს გამოსახავს. ის იმ ფოტოგრაფიის მიხედვით შექმნეს, რომელიც თავისუფალი გერმანელი ახალგაზრდების კავშირში მერკელის ყოფნის დროს არის გადაღებული. სკულპტურა სახელწოდებით Is Beautiful მარმარილოსგან არის დამზადებული და მისი ავტორი ალჟირელი ხელოვნების მოღვაწე ადელ აბდესმედია. სკულპტურა ლიონში მოქანდაკის ლანტიტოდის გამოფენაზე 9 მარტიდან 8 ივლისამდე იქნება წარმოდგენილი. სანამ გამოფენას ვნახავდეთ და ხელოვნების ნიმუში დავთქმებოდეთ, დღევანდელი სტუმრების ვინაობას ავხადოთ ფარდა და დავიწყოთ ხუთშაბათის ნარატივი გილოცავთ 8 მარტს. ქალების ნარატივი ქალთა დღეს 8 მარტს და ხუთშაბათის გადაცემაში სტუმრად. თამარ გურჩიანი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულების ხელმძღვანელი, პროფესორი და საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. განსაზღვრებული ინფორმაციით ვიწყებთ საქართველოში განვითარებული მოვლენების შესახებ საუბარს. ქალთა საერთაშორისო დღე ქალთა უფლებების, თანასწორობისა და სამართლიანობისთვის მიძღვნილი უპრეცედენტო გლობალური მოძრაობის პარალელურად აღინიშნება ქალთა მიმართ ძალადობა, დისკრიმინაცია და სექსუალური შევიწროება პრესის ყურადღებისა და საჯარო დისკურსის საგანი გახდა. რაც ცვლილებების განხორციელების მზარდი სურვილით არის გამოწვეული, ეს საოცრებოდ უნდა აღინიშნოს ამ დღესთან დაკავშირებით. მოკლემეტრაჟიანი ფილმი გამოვიდა სხვების მიერ შექმნილი შენ, რომელიც მიეძღვნა გენდერული სტერეოტიპების გავლენას ქალების ყოველდღიურ ცხოვრებაზე საქართველოში. ფილმის ავტორი და რეჟისორი ეკატერინე თაბაგარი გახლავთ, რომელმაც მეორე ადგილი მოიპოვა ქალთა საინფორმაციო ცენტრის ინიციატივითა და კოალიცია განათლება ყველასთვის საქართველოს მხარდაჭერით გამოცხადებულ კონკურსში. კონკურსი ქალთა უფლებებისა და გენდერული თანასწორობის საკითხებზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას, თემების აქტუალიზაციას ისახავდა მიზნად და ნამდვილად გვაქვს პრინციპში შედეგი სახეზე. ანა ურუშაძის სადებიუტო ნამუშევარს ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში აჩვენებენ. საშიში დედეს ამერიკული პრემიერა 50
67 საერთაშორისო კინოფესტივალის ახალი რეჟისორები, ახალი ფილმები ფარგლებში გაიმართება. კინოფესტივალი ახალი რეჟისორები, ახალი ფილმები გასული საუკუნის 70-იან წლებში დაარსდა და მისი მიზანია ფესტივალზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან საინტერესო ახალგაზრდა რეჟისორებს მოუყაროს თავი. ჩვენებებს კრიტიკოსები და კინომცოდნეები ესწრებიან, კინოფორუმზე ნაჩვენები იქნება რუსი, იაპონელი, კანადელი, ირანელი, ტაივანელი, არგენტინელი, პორტუგალიელი, ჩამონათვალი ვრცელია ბრაზილიელი, გერმანელი, ასევე ფრანგი, შვეიცარიელი და სხვა ქვეყნების რეჟისორების ნამუშევრები. საშიში დედა 50 წლის ქართველი დედის დიასახლისი მანანას ცხოვრებას აღწერს. ქალი დილემის წინაშე დგას, მას უწევს არჩევანი გააკეთოს ოჯახურ ცხოვრებასა და მწერლობის ვნებიან გადაცებას შორის, რომელსაც ის თავის თავში წლების განმავლობაში იკლავდა და რომელშიც თავისი ცხოვრების აზრს პოულობს. დრამაში მთავარ როლს ნატო მურვანიძე ასრულებს, არაერთხის გაგვიხილავს ეს თემა. ფესტივალი New Directors, New Films New-York-ში 28 მარტიდან 8 აპრილის ჩათვლით გაიმართება და ჩვენ სამომწურავი ინფორმაცია გვექნება ხელთხცხადია. დოკუმენტურმა ფილმმა მზის ქალაქი, რომლის რეჟისორი ქართველი კინოხელოვანი რატი ოვნელი გახლავთ, ხორვატიაში გამართულ საერთაშორისო ფესტივალზე წარმატებას მიაღწია. კინოსურათმა ფესტივალ ზაგრებ დოკზე სპეციალური აღიარება მოიპოვა. ფილმი საქართველოს როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნის ისტორიაზე მოგვითხრობს, სადაც ინდუსტრიული ქალაქის ჭიათურის აჩრდილი ჯერაც არსებობს. მისი გმირები უბრალო მოქალაქეები არიან, რომლებსაც ყოველდღიურად უწევთ მძიმე ყოფასთან ბრძოლა. მზის ქალაქი რატი ოვნელის შემოქმედებაში პირველი სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმია სხვათა შორის. მისი პრემიერა 2017 წლის თებერვალში ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში შედგა. ზაგრების დოკუმენტური ფილმების ფესტივალი წელს უკვე მე-14-ად გაიმართა და არც ეს გამოგჩენია თვალთა ხედვიდან. მორდეშის შოურუმში წარდგენილი ქართველი დიზაინერების კოლექციებმა დიდი მოწონება დაიმსახურა სააგენტოს. აწარმოეს საქართველოში ცნობით შოურუმის ფარგლებში ქართულ ბრენდებს ცნობილი შემსყიდველები გაეცნენ. ამას გარდა ბრენდის წარმომადგენლებმა თუ დიზაინერებმა ბიზნეს კავშირების დამყარება შეძლეს, პოტენციურ დამკვეთებთან მოახდინეს წარმოებული პროდუქციის პოპულარიზაცია და დიდი ინტერესიდან გამომდინარე მოხდება პროდუქციის საერთაშორისო ბაზრებზეც რეალიზაცია, რაც ძალიან გვახარებს. ცხადია და არ გამოგრჩება ქალების ნარატივში მნიშვნელოვანი ინფორმაცია. შოურუმში 8 ქართველმა დიზაინერმა წარადგინა ბრენდები, ენდუო, ასევე დალოოდი, ანოუკეით, ამნოიგოროყვა, ლაკობუკია, ბრენდლალო, ასევე მატერია თბილისი და LTD-ლია ღონისძიება, რომელიც პარიზის მოდის კვირაულის ფარგლებში წელიწადში 4 ჯერ ტარდება, ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან დაახლოებით 100 კომპანიასა, 130 ცნობილ შემსყიდველს და პრესის წარმომადგენელს მასპინძლობს. ჩამონათვალი აქაც ვრცელია. ნათია კუპრაშვილი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმის თავმჯდომარე გახდა. ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის თავმჯდომარე ამ პოსტზე ევროპის ფონდის პრეზიდენტი ქეთევან ვაშაკიძე შეცვალა. ინფორმაცია ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი ავრცელებს. კუპრაშვილმა ორგანიზაციის სამომავლო გეგმებსა და სტრატეგიაზე ისაუბრა. მისი თქმით, განსაკუთრებული ყურადღება მოსახლეობის ინფორმირების დონის ამაღლებაზე გაკეთდება. მისი თქმით, საჭიროა საქართველოს მოქალაქეებმა ზუსტად იცოდნენ, რა შესაძლებლობას აძლევს ქვეყანას ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება და დაინგრეს ცრუ მითები ევროინტეგრაციის პროცესის შესახებ. ნათია კუპრაშვილი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმის თავმჯდომარის პოსტს 1 წლის ვადით დაიკავებს. პლატფორმა ევროინტეგრაციის კუთხით მომუშავე 200 ორგანიზაციაზე მეტ ორგანიზაციას აერთიანებს. სუსტი ჩამონათვალი აქაც ვრცელია. ჩვენ აუცილებლად გავესაუბრებით მას უკვე სტუდიაში და სამომავლო გეგმებზე და სტრატეგიებზეც ჩამოვყალიბდებით. არასრულწლოვანის პროსტიტუციაში ჩაბმა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თუნდაც მისი თანხმობით და ძალდატანების გარეშე დასჯადი გახდება. საკანონმდებლო ცვლილებების პროექტი მთავრობამ სხდომაზე დაამტკიცა. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით, ცისხლის სამართლის კოდექსში შედის ახალი მუხლი პროსტიტუციის ხელშეწყობა, რომელიც მოიცავს როგორც პროსტიტუციისთვის ადგილის დათმობას, ისე პირის დაყოლიებას პროსტიტუციაზე ან სხვა ისეთი არაძალადობრივი ქმედების განხორციელებას, რომელიც ხელს უწყობს პირის მონაწილეობას პროსტიტუციაში. აღნიშნული დანაშაულისთვის პასუხისმგებლობად გათვალისწინებულია ჯარიმა ან თავისუფლების აღკვეთა ვადით 2 წლამდე, ხოლო თუ დანაშაული ჩადენილია დამამძიმებელ გარემოებებში, მათ შორის არასრულწლოვანის მიმართ, პასუხისმგებლობა მძიმდება და ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 3-დან 6 წლამდე. მორიგი საინტერესო ინფორმაცია ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. საქართველოს ვიკიგებ თბილისს მასპინძლობს ღონისძიებას, რომელსაც მთელი მსოფლიო აღნიშნავს და გენდერული უთანასწორობის აღმოფხვრას ემსახურება. სწორედ აქ იმყოფება ამ წუთებში ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია და დეტალურ ინფორმაციას პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის. მარიამ, მოგესალმებით.
თქვენს დილამშვიდობისა გილოცავ შენდა ჩვენს ერთგულ მაყურებელ ქალბატონებსაც 8 მარტს სწორედ ქალთა საერთაშორისო დღეს უერთდება თბილისი პირველად საერთაშორისო ინიციატივას ვიკიგებს, რომელიც გულისხმობს, რომ 50 სხვადასხვა ქვეყნის პარალელურად თბილისში იმართება ვორქშოპი ქალი მომავალი რედაქტორებისათვის ვიკიპედიისთვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ ვიკიპედიის რედაქტორთა უმეტესობა, ანუ 90% მამაკაცები შეადგენენ, ხოლო ენციკლოპედიაში ქალების შესახებ დაბეჭდილი მასალა 4-ჯერ ნაკლებია მამაკაცების შესახებ შექმნილ მასალებზე და სტატიებზე. სწორედ ამ უთანასწორობის აღმოფხვას ემსახურება საერთაშორისო ინიციატივა ვიკიგებ და ორ მიმართულებაზე აკეთებს აქცენტს უფრო მეტი რედაქტორი ქალის მოზიდვა და უფრო მეტი მასალის გამოქვეყნება ენციკლოპედიაში. ამ თემაზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერთდეს გაეროს ქალთა წარმომადგენელი და ასევე უშუალოდ ვორქშოპის მონაწილე ნინა ნატროშვილი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უშუალოდ კონცეფციაზე და შინაარსზე უფრო მეტი რომ მოგყვათ, რას გულისხმობს ვიკიგებ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს და ყველას ვილოცავ 8 მარტს ქალთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს. ვიკიგეპი არის შვედეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ფონდ ვიკიმედიას ერთობლივი ინიციატივა, რომელიც როგორც აღნიშნეთ, უკვე ორ მიმართულებაზე აკეთებს აქცენტს და მთელს მსოფლიოში იმართება ხოლმე სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. წელს პირველად საქართველოს უერთდება ამ ინიციატივას შვედეთის საელჩო საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციის საქართველოს ოფისი და ქართული ვიკიპედიის ერთობლივი ინიციატივით გადაწყდა, რომ ჩატარებული იყო ვორკშოპი იმ ქალებისთვის, რომლებსაც სურთ, რომ გახდნენ ვიკიპედიას რედაქტორები. აქ საქმე იმაში არის, რომ ცოტა სპეციფიკური არის ვიკიპედიისთვის წერა, არ არის ესე ვთქვათ განსხვავებულ სპეციფიკას მოითხოვს და დღეს გადაწყვეტეთ, რომ ვიკიპედიის ადმინისტრატორი დაგხმარებოდა იმაში, რომ ქალებს, რომლებსაც სურთ, რომ გახდნენ რედაქტორები, გაეგოთ უფრო მეტი იმის შესახებ, როგორ უნდა გახდნენ ვიკიპედიელები და როგორ უნდა წერონ კარგად ვიკიპედიისთვის. თქვენ ასევე როგორც ვახსენე ხართ მონაწილე, ორი სიტყვით რომ გითხრათ, როგორ არის შესაძლებელი, რომ წეროთ ვიკიპედიისთვის, როგორ უნდა გავხდეთ რედაქტორი ქალი? აი, ველოდები ძალიან დიდი ინტერესით მეორე ნაწილს, იმისთვის, რომ უფრო მეტი გავიგო ზუსტად ამის შესახებ. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩავერთე და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემთან ერთად სხვა მონაწილეებიც გააგრძელებენ სამომავლოდ ვიკიპედიისთვის წერას. მთავარი არის სურვილი, როგორ უნდა გავხდეთ თქვენს კითხვას რომ უპასუხო, იმიტომ რომ ვიკიპედია თავიდან ბოლომდე არის აწყობილი მოხალისეობრივ საწყისებზე და თავიდან ბოლომდე არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად აქტიურები იქნებიან ადამიანები და მთავარია რომ გქონდეს სურვილი და მე უკვე ცოტა მონდომებაც არის ალბათ საჭირო იმისთვის, რომ ცოტა მეტი გავიგოთ, როგორი უნდა იყოს ვიკიპედიის სტატია. აქ მთავარი პრინციპი არის ის, რომ უნდა იყოს ენციკლოპედიისთვის დაწერილი და ენციკლოპედიის სტილს მორგებული. თუმცა მგონია, რომ დღევანდელი დღის შემდეგ ძალიან ბევრი გოგო ჩაერთვება ამ ინიციატივაში და ძალიან ბევრს გაუჩნდება სურვილი, რომ წეროს ვიკიპედიისთვის და რაც მთავარია წეროს ქალებზეც, იმიტომ რომ ქართულ ვიკიპედიასაც აკლია ძალიან ბევრი მასალა, ძალიან ბევრი ღვაწლმოსილი ქალის ბიოგრაფია არ არის შეტანილი სამწუხაროდ ჯერჯერობით. თქვენ ვიზიაპირებთ დაწერას ვიკიპედიის ენციკლოპედია? კი მე სტატია როგორც კი ვთქვათ მომინდა რომ ჩართულიყავ ამ ინიციატივაში, პრინციპში უკონკურენტოდ და უალტერნატივოდ განვიხილე იულია ფაილოზის კანდიდატურა. იულია ფაილოზე იყო პირველი ქართველი მეზღვაური ქალი, რომელიც შორეულ ნაოსნობაში ცურავდა და ლამის კაპიტანი გახდა, რომ არა ბრძანება რომ გამოეწიოთ ქალები საზღვაო სამსახურიდან, ის აუცილებლად გახდებოდა კაპიტანი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს თბილისი პირველად უერთდება საერთაშორისო ინიციატივას ვიკიგებს და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი დღის მერე უფრო მეტი ქალი ჩაერთვება როგორც რედაქტორობის მიმართულებით, ასევე მათზე უფრო მეტი ქალბატონებზე უფრო მეტი ინფორმაცია დაიწერება ვიკიპედიის ენციკლოპედიაში. მარიამ, ძალიან მოვიხიბლე სტუმრით, რომელსაც აუცილებლად დავპატიჟებ სტუდიაში უკვე სტატიის დაწერის შემდეგ შედეგებს ერთად შევაჯამოთ. უღრმესი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და თემისთვის. 8 მარტის ნარატივი გრძელდება და მორიგი აქტუალური თემა საინტერესო სტუმართან ერთად რამდენიმე წამში განვიხილოთ და გოლოდით.
ანდრეა იუანგი კომპანია ეივონის ყოფილი გენერალური დირექტორია. თუმცა ქალის ნიჭი იმდენად დააფასეს, რომ მისთვის სრულიად განსხვავებულ სფეროში მოუწია მუშაობა. 2010 წელს კომპანია ეფლის დირექტორთა საბჭოში მიიწვიეს. ანდრეა ერთადერთი ქალბატონია კომპანიის ხელმძღვანელობაში. იგი ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაა ეფლის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა ყოფილიყო წარმატებული როგორც ეივონში, ასევე ეფლში. 2012 წელს უდიდესი სკანდალი გამოიწვია ანდრეას მეხსამეობის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ, თუმცა ამან ნამდვილად ვერ შეუშალა ხელი ამ ძლიერი ქალბატონის კარიერულ წინსვლას. ანდრეა ეივონში 1994 წელს მივიდა და მარკეტინგის განყოფილებას ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს კი აღმასრულებელი დირექტორი გახდა. კომპანიის ამჟამინდელი წარმატებები სწორედ ანდრეას დამსახურებაა. მისი ინიციატივით ფირმაში შეწყდა პროდუქციის გამოცდა ცხოველებზე, რამაც მრავალი კლიენტის კეთილგანწყობა მოიტანა. ანდრეა იუანგი ეფლთან ერთად General Electric-ის დირექტორთა საბჭოების წევრიცაა. ჟურნალ Forbes-ის ბოლო 2011 წლის მარტის რეიტინგში მსოფლიოს 2000 საჯარო კომპანია ეივონი 11.77 მილიარდ დოლარიანი საბაზრო კაპიტალიზაციით 812 ადგილზეა. გაყიდვის მოცულობით კი 719-ია მსოფლიოში და 42,000 თანამშრომელი ყავს. ქალთა ისტორიის თვე ყოველწლიურად აღინიშნება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება, აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტი პროგრამასთან კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში თანამშრომლობით მარტში ტრადიციულად ქალთა ისტორიის თვის აღნიშვნით უერთდება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულების ხელმძღვანელი პროფესორი თამარ გურჩიანი დღევანდელი ნარატივის ავტორია. მოგესალმებით თამარ, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, გილოცავთ 8 მარტს. მადლობა თქვენს გილოცავთ და მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის დიდი პატივია ამ გადაცემაში. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია თქვენი სტუმრობა და მნიშვნელოვან თემებზე აქცენტების გაკეთება. მე ვფიქრობ, რომ ყოველი დღე უნდა იყოს ქალთა უფლებების დაცვის შესაბამისად ამ დღეს ასე განსაკუთრებით არ გამოყოფ ხოლმე, მაგრამ ვიდრე რადგანაც მთელი მსოფლიოა ჩართული სწორედ ამ დღის აღსანიშნავად, კიდევ ერთხელ განსაკუთრებით უნდა მოვგილოცოთ. თუმცა ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პროექტზე სასაუბრო ბევრი, საიდან იღებს სათავეს ქალთა ისტორიის თვის აღნიშვნა, ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია ჩემი გადმოსახედიდან. საქართველოში რამდენი ხანია რაც აღინიშნება და მსოფლიოში რას ემსახურება. ქალთა ისტორიის თვე უკავშირდება ქალთა საერთაშორისო დღეს 8 მარტს, ანუ დღევანდელ დღეს, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისიდან აღინიშნება. შემდეგში ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაწყვიტეს, რომ კვირეული აღენიშნოთ და უკვე 78 წლის შემდეგ გადავიდნენ ესე იგი თვის აღნიშვნაზე. მიზეზი რატომაც ამას აღნიშნავდნენ, იყო ის, რომ უბრალოდ წარმოეჩინათ ქალთა ისტორიული წვლილი. ქალთა ისტორიული წვლილი, რომელიც განსხვავებით კაცების ისტორიული წვლილისგან უხილავ რჩებოდა ხოლმე გარკვეული მიზეზების გამო. შესაბამისად, ამერიკის შეერთებულ შტატებს შეუერთდა ინგლისი, ავსტრალია, შემდეგ უკვე დანარჩენი მსოფლიო და აი ჩვენც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში 2016 წლიდან, მას შემდეგ რაც კანონის უზენაესობის მხარდაჭერის პროგრამა, რაც თქვენ აღნიშნეთ, დაგვეხმარა იმაში, რომ ადამიანის უფლებათა კათედრა დაგვეფუძნებინა, ჩვენ აღნიშნავთ ამ თვეს, ვინაიდან ჩვენი მთავარი ფოკუსი არის პოლიტიკურად და სოციალურად მარგინალიზებული ჯგუფების უფლებების დაცვა და ამაზე აქცენტი ჩვენ საგანმანათლებლო პროგრამებში. რა სახის გარდატეხა მოახდინა ტრადიციულმა ღონისძიებების ციკლმა უკვე შეგვიძლია ვთქვათ თამარ, შედეგი რომელიც უკვე შეგვიძლია გამოვყოთ ამ ხნის განმავლობაში. მიზანი ძალიან მნიშვნელოვანია. როგორია შედეგი? შედეგი მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ სერიოზული გვაქვს უკვე, იმიტომ რომ რამდენიმე ათწლეულის წინ იურიდიული პროფესია თუ მთლიანად დომინირებული იყო კაცებით, დღეს ახლა ასე არ არის, მაგალითად მოსამართლეთა უმრავლესობა არის ქალი მოგეხსენებათ. აგრეთვე თუ კი დაუშვათ მიიჩნეოდა რამდენიმე წლის წინ ჯერ კიდევ იურიდიული პროფესიის წარმომადგენლებს შორის, რომ მაგალითად ქალების მიმართ ძალადობა იყო ოჯახური საქმე და ეს არ იყო სახელმწიფო საქმე, ეს ფუნდამენტურად შეიცვალა ეს მიდგომა. ქალებმა ხმამაღლა დაიწყეს საუბარი ოჯახურ ძალადობაზე და მათ შორის უშუალოდ ამ პროფესიაში, თუ კი ადრე იყო უფრო ასე ვთქვათ პოპულარული ის პოზიცია, რომ კანონმდებლობა უნდა ყოფილიყო გენდერულად ნეიტრალური და უგრძნობი, იმიტომ რომ ის თანაბრად ეხებოდა ქალსაც და კაცსაც. ახლა უკვე უფრო მეტმა ადამიანმა დაიჯერა ის, რომ ქალებს და კაცებს რადგან განსხვავებული გამოცდილებები აქვთ, განსხვავებული საჭიროებებიც აქვთ და შესაბამისად კანონმდებლობა ამ საჭიროებებს უნდა მოეხსენებდეს. წლევანდელი ღონისძიება და საჯარო ლექციები სხვადასხვა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი, მე ჩამონათვალებ ნახე, თუმცა ხელმძღვანელი პირისგან უფრო საინტერესო იქნება მოსმენა, ვინ იღებს მონაწილეობას და ვინ არიან გმირები. მთავარი თემებისა, რომელიც ძალიან ასევე საინტერესო თემებს ეხება, თითოეულ დღეს 19 მარტის თემა მომეწონა განსაკუთრებით საჯარო ლექციების სახით და სხვადასხვა მნიშვნელოვანი აქცენტებით.
პირველ რიგში გმირები არიან ჩვენი სტუდენტები, რომლებიც უძღვებიან ზოგ შემთხვევაში ამღონისებებს, მაგალითად ჩვენმა სტუდენტებმა დააფუძნეს ადამიანის უფლებათა კინოკლუბი და მათ აქვთ ფილმის სუფრაჟისტები ჩვენება, რომელიც ქალთა საარჩევნო უფლებებისთვის ბრძოლას ეხება. ჩვენ ყავს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ანა დოლიძე სტუმრად, რომელიც ისაუბრებს იმაზე თუ რა გავლენა აქვს მოსამართლეთა სქესს, მაგალითად სამართალწარმოებაზე, შეიძლება თუ არა გავლენა ქონდეს და კოლეგები ამტკიცებს რომ აქვს ნამდვილად. აგრეთვე ჩვენ ყავს სტუმრები ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა კრიზისული ცენტრიდან და ასევე ჩვენი სტუდენტი მოგეხსენებათ დიაგო შხეთელიანი, რომელიც არის გახმაურებული ოჯახში ძალადობის საქმის ერთ-ერთი მონაწილე სამწუხაროდ, ისიც გვეყოლება სტუმრად, სწორედ გენდერული ნიშნის ძალადობის საკითხზე სასაუბროდ. აგრეთვე გვეყოლება სტატისტიკის ეროვნული სამსახურიდან სტუმარი და ჩვენ მაგისტრანტებთან ერთად იმსჯელებს იმაზე, იმ მნიშვნელოვან პრობლემაზე, რაც არის მაგალითად თანაბარანაზღაურებასთან დაკავშირებით საქართველოში. ყველა მნიშვნელოვან პრობლემას ეხებით, რომელიც აღმოსაფხრელია და დარწმუნებული ვარ, მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს კონკრეტული ღონისძიება, რომელიც არის წელს დაგეგმილი. იქნება თუ არა ეს კიდევ ტრადიციული, როგორც ვიცი, 2016 წლიდან დაიწყეთ თქვენ აღნიშნოს სწორედ ამ ღონისძიების და შეუერთდით ქალთა სწორედ აი მოძრაობას მთელი თვის განმავლობაში. ეს არ ეხება მხოლოდ ერთ ღონისძიებას, ეს არის ციკლი მთელი თვის განმავლობაში. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებით. იქნება თუ არა ველით თუ არა მომდევნო წელსაც იგივე ღონისძიება. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული ტრადიცია, იმიტომ რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი მოგეხსენებათ არის საჯარო ინსტიტუცია და საჯარო ინსტიტუციის მთავარი ნიშანი არის სწორედ ის, რომ ის უნდა იყოს ხელმისაწვდომი და ასევე მრავალფეროვანი. ილიას უნივერსიტეტი ასახავს პრინციპში აი მრავალფეროვნებას, რაც ზოგადად არის ქვეყანაში ეთნიკური, რელიგიური კუთვნილების თუ სხვადასხვა ნიშნით და ამას ჩვენ ძალიან ვაფასებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ჩემთვის ის არის, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის არის უსაფრთხო სივრცე და უსაფრთხო სივრცე არის ქალებისთვისაც და ამიტომ ამ მარტისთვის ღონისძიებებით ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებს ქალი როლური მოდელებიც ვაჩვენოთ და ჩვენ ამიტომ ძალიან მადლიერი ვართ თითოეული ჩვენი სტუმრის სახელმწიფო სექტორიდან თუ კერძო სექტორიდან, რომლებიც მოდიან და მუშაობენ ჩართულობა ნამდვილად მაღალია. გეთანხმებით, თამარ. ასოცირებული პროფესორი ხართ, თქვენთვის დადებითი სტუდენტებთან ურთიერთობისას ძალიან ბევრია დარწმუნებული ვარ. როგორი მოაზროვნეები გვეზრდება მომავლისთვის ილიას უნივერსიტეტის მაგალითზე? მე ძალიან ვამაყობ ჩვენი სტუდენტებით. მე დიდად არ მეყვარს მარგარეტ ტეჩერი, მაგრამ მან თქვა 9 წლის ასაკში სკოლაში რაღაცა ჯილდო რო გადასცეს, რომ კი არ გამიმართლა დავიმსახურეო. და ჩვენ ყავს სტუდენტები, რომლებსაც არც უმართლებს და არც უბრალოდ ჩვენ ვართ ორიენტირებული არა იმ სტუდენტებზე, რომლებსაც გაუმართლათ, ანუ იყვნენ ძალიან პრივილეგირებულები. და არც იმ სტუდენტებზე ვართ ორიენტირებულები, რომლებიც არიან განსაკუთრებულები, იმიტომ რომ განსაკუთრებულები ისედაც აღწევენ წარმატებას. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორედ იმ ქალი სტუდენტებისთვის გახდეს ილიას უნივერსიტეტი უსაფრთხო სივრცე და წარმატებისაც და ასევე კარიერული განვითარების ადგილი, რომლებიც არიან სადღაც შუაში. სადღაც შუაში, თუმცა წარმატება მოდის, არ ვიცით როდის, სად არის დამალული, ეს არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად გიყვარს საკუთარი საქმე, რამდენად იხწვი წარმატებისკენ. წარმატება თვითონ სიტყვა პირობითია და თანხმობით. თამარ სხვადასხვა მიმართულებით შეგვიძლია აღვიქვათ წარმატება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება უნდა განვიხილოთ თქვენთან ერთად. ძალიან საინტერესო ნიშა აქვს სწორედ. ძირითადად რა პროექტებითაა დაკავებული და რას ემსახურება ხელმძღვანელის მიერ დახასიათებული მიმართულება? ჩვენ აქამდე გავაკეთეთ ის, რომ სამაგისტრო პროგრამაში გავაკეთეთ ადამიანის უფლებათა კურსის ინტეგრირება, ადამიანის უფლებათა კურსის, რომლის მთავარი აქცენტიც იყო სწორედ პოლიტიკურად და სოციალურად მარგინალიზებული ჯგუფების უფლებები. შესაბამისად, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა უფლებები, LGBT ადამიანების უფლებები, ქალთა უფლებები, ზოგადად დისკრიმინაციის თემა არის ჩვენი მთავარი საკითხი, ასე ვთქვათ. ადამიანის უფლებათა მიმართულების ჩამოყალიბების შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ უკვე, რომ ჩამოვგვეყალიბებინა ადამიანის უფლებათა და კონსტიტუციური სამართლის კლინიკა. ანუ ახლა უკვე არა მხოლოდ სასწავლო პროგრამის ინტეგრირება გავაკეთეთ სამაგისტრო პროგრამაში, არამედ გვინდა ასევე პრაქტიკული უნარჩვევებიც მივცეთ სტუდენტებს და ესე იგი უშუალოდ იმუშაონ მათ სხვადასხვა საქმეზე, შეიტანონ, შეადგინონ სამართლებრივი დოკუმენტები,
სასამართლოში წარმომადგენლობა განახორციელონ, დაეხმარონ დაზარალებულებს, დისკრიმინაციის მსხვერპლებს და ასე შემდეგ. და ქალთა საკითხი არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება ამ ადამიანის უფლებათა ამ კათედრის, იმიტომ რომ იცით როგორი მდგომარეობაა ქვეყანაში ზოგადად ძალადობის ქალთა მიმართ ძალადობის თვალსაზრისით. ყოველდღე ამაზე ვსაუბრობთ. კი, ყოველდღე ამაზე ვსაუბრობთ პრაქტიკულად, ასევე სერიოზული პრობლემები არის ქალების დაწინაურებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ზღაურებასთან დაკავშირებით. ჭამონათოლი აქაც ვრცელია. კი ბატონო, და ჩვენ უშუალო შეხებაც სამწუხაროდ გქონდა ამ პრობლემასთან, იმიტომ რომ ჩვენი უნივერსიტეტის ლექტორი იყო ფემიციდის მსხვერპლი 2014 წელს და ახლა უკვე ჩვენი მეოთხე კურსის სტუდენტი დიაგო შხეთელიანი გახდა ოჯახში ძალადობის მსხვერპლი. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადამიანის უფლებათა კლინიკა არათუ სასურველია, რომ შევთავაზოთ ჩვენ სტუდენტებს როგორც პრაქტიკული, ასე ვთქვათ, გამოცდილების მიღების საშუალება, არამედ ადამიანის უფლებათა კლინიკა მნიშვნელოვან წვლილსაც შეიტანს იმაში, რომ დავეხმაროთ იმ ხალხს, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება იურიდიული დახმარება. ძალიან მნიშვნელოვან თემებს ეხებით. თამარ, ეს იმას ნიშნავს, რომ არაერთხელ უნდა გახდეთ ქალების ნარატივის სტუმარი, თქვენ საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის გამოცდილებაც გაქვთ, მაგალითების გაზიარება საქართველოზე მორგებულ რეალობაში აუცილებლად ესეც უნდა განვიხილოთ. მომდევნო გადაცემებში და ის მნიშვნელოვანი თითოეული თემა უნდა ჩავშალოთ ყოველ გადაცემაში. ამისთვის ერთი ინტერვიუ არ გვეყოფა. მე გეპატიჟებით კვლავ, თუ რა თქმა უნდა, კომფორტულად იგრძენით თავად ჩვენთან. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის. თამარ გურჩიანი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულების ხელმძღვანელი პროფესორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ვრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად და კიდევ საინტერესო და აქტუალურ თემებზე სასაუბროდ დაგველოდით. წარმოგიდგენთ მსოფლიოს საუკეთესო ბრენდების უახლეს კოლექციებს. განათება, ავეჯი, აქსესუარები. ახალი ნათება, ფორუმი, გოძიე, ყველაფერი ერთ სივრცეში. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი მე-12 კილომეტრი. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია. ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125 სახლი თბილისის შუაგულში. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizal-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. Android-ის სისტემით Nokia სახელი ბიუჯეტური სმარტფონი. მხოლოდ სავაჭრო სახლ გოლეთიანის ჰოლოგრამით 299 ლარად. შეიძინეთ განვადებით ონლაინ მაღაზიაში. გოლეთიანი წერტილი-G. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/20. შენ რომელ კოკა-კოლას ირჩევ?
კლასიკურს თუ შაქრის გარეშე. შეიძლება ამბობენ, რომ ყვავილი ყველა ქალს არ უყვარს, მაგრამ როდესაც ჩუქნი ამელის თაიგულს, ურთიერთობა განსაკუთრებული ხდება. ყვავილების მაღაზია ამელი. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ, რომ მოგიყვეთ, ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? ტკბილი ზღაპარი გინდა. წითელ ქუდა? ყველაზე ტკბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. სოკარნანო მეტი სიმძლავრე. დავებირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველა საზღვარს შლის. კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. ოცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადორსი. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenides.g. რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი ეს ბედნიერებაა. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. Hey boy, taste the feeling, move boy. You put the clock on you boy. You can't miss no ready get knocked down, get up again. Hey boy, taste the feeling, move boy. You put ვინც არ უნდა იყო და როგორც არ უნდა მოძრაობდე, სპეციალურად შენთვის არსებობს საფენი. წარმოგიდგენთ Always ჩემი ზომა. საფენების ხაზი Always Ultra დამცავი ზედაპირით Secure Guard. ამოირჩიეს შენთვის შესაფერისი ზომა. გაჟონვისგან 100%-მდე დაცვისთვის. გადაწერეთ წესები. Always-ი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. Hello, what would you like? Espresso. Very smooth. You? Cappuccino. Very hot. You? I'll leave it up to you. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini ბისკვიტი. კაკაოსა და ვანილის შიგთავსით. 7 Days-ის mini კრუასანი და ახლა უკვე 7 Days-ის mini ბისკვიტიც. 7 Days-ის mini კრუასანი და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი.
მწვეთში განვითარებული მოვლენებით დავბრუნდით ეთერში. საფრანგეთის სქესობრივი კავშირი 15 წლამდე ბავშვებთან გაუპატიურებად ჩაითვლება. საფრანგეთის მთავრობა გეგმავს კანონმდებლობაში ცვლილების შეტანას, რომლის მიხედვითაც 15 წლამდე ასაკის ბავშვებთან სქესობრივი კავშირის დამყარება გაუპატიურებად ჩაითვლება. საფრანგეთის თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მდივანი მარლენ შიაპას განცხადებით მთავრობამ განიხილა იმ ასაკის ზღვარი, რომლის ქვევითაც სქესობრივი კავშირი ავტომატურად სერიოზულ დანაშაულად ჩაითვლება. მოქმედი კანონმდებლობის თანახმად, თუ არ არის დადასტურებული სქესობრივი კავშირის დამყარების იძულება და სასამართლოში თავდამსხმელის ბრალი ვერ დამტკიცდა, ეს ქმედება შეიძლება ჩაითვალოს მხოლოდ პედოფილიის შემთხვევად, რომელიც ისჯება 5 წლით თავისუფლების აღკვეთით და ჯარიმით 75,000 ევროს ოდენობით. ამავდროულად 15 წლამდე ასაკის ბავშვის გაუპატიურებისთვის სასჯელის სახით დაწესებულია 20 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა. სქესობრივი კავშირის თანხმობის ასაკობრივ ზღვარს მთავრობა მომავალ კვირას დაამტკიცებს და ჩვენს გვექნება ამომწურავი ინფორმაცია ცხადია. სავაჭრო ომიდან გამარჯვებული ვერავინ გამოვა, განაცხადა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა კრისტინ ლაგარდმა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელის თქმით, მას რჩება შთაბეჭდილება, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციას საპასუხო ზომების რისკზე კარგად არ უფიქრია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ამერიკაში იმპორტირებულ ფოლადზე 25%, ხოლო ალუმინზე 10% გადასახადების დაწესებას გეგმავს. Penguin Random House-მა და პოპულარულმა ბრიტანულმა წიგნების საცალო ქსელმა Waterstones ლონდონში წიგნების მაღაზია სახელწოდებით Pop-up გახსნეს, სადაც მხოლოდ ქალი მწერლების წიგნები იყიდება. გახსნა ქალთა საერთაშორისო დღესთან ახლოს დაემთხვა, კომპანიებს იმედი აქვთ, რომ ისინი ისეთ სივრცეს შექმნიან, სადაც ქალთა ხმები გაძლიერდება. მყიდველს შეიძლება მისთვის სასურველი წიგნის შეძენა და ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ მებრძოლი ორგანიზაციისთვის დახმარების გაწევაც ამავდროულად. ეგვიპტეში კაიროში მინი ავტობუსს პირველად ქალი მძღოლი მართავს, ობნუამ მძღოლობა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც მეუღლე გარდაეცვალა, ინფორმაციას BBC ავრცელებს. მიყვარს ჩემი საქმე, შვილები რომ მერჩინა, გადავწყვიტე ამ საქმისთვის მომეკიდა ხელი, ამბობს ქალი. აქამდე მას არასდროს უმართავს ავტობუსი, კომპანიაში რამდენჯერმე მისვლის შემდეგ მას მისცეს უფლება ესწავლა ავტობუსის მართვა და საბოლოოდ დაასაქმეს კიდეც. ამან კი ზოგიერთი კაცი თანამშრომლის უკმაყოფილებაც გამოიწვია. საუდის არაბეთის, სპარსეთის ყურეში და წითელი ზღვის სანაპიროზე ტურისტული ცენტრების შექმნას აპირებს. ქვეყანაში იმედოვნებენ, რომ 2030 წლიდან ყოველწლიურად 30 მილიონ ტურისტს მიიღებენ. გავრცელებული ცნობით, წითელ ზღვაში მდებარე კუნძულების კურორტებად გარდაქმნა იგეგმება, სადაც სამეფოს კონსერვატიული კანონები არ გავრცელდება. ტურისტული ვიზების გაცემა 2018 წლის 1 აპრილიდან დაიწყება. ქვეყნის ისტორიაში პირველად ქალები, რომელთა ასაკი 25 წელს აღემატება, 30 დღიანი ტურისტული ვიზის მიღებას მეურვის თანხლების გარეშე შეძლებენ. ამ დრომდე საუდის არაბეთი ვიცით, რომ ვიზებს სამუშაო ვიზიტებისთვის, ოჯახის მოსანახულებლად და პილიგრიმებისთვის გასცემდა, ხოლო ქალებს ვიზის მისაღებად მეურვე კაცის თანხმობა და თანხლება სჭირდებოდათ. ინდური საიუველირო ბრენდი PC Chandra Jewels სქესობრივი ნიშნით დისკრიმინაციის აღმოსაფხრელად ინდოელ ქალებს მოუწოდებს, რომ ქალთა საერთაშორისო დღე 8 მარტი არ აღნიშნონ. მან ყურადღება გაამახვილა, რომ ქალთა დღე ყოველ დღე იზეიმონ, კამპანიის საფუძველზე ქალები გენდერული სტერეოტიპების სიაში ადგინეს, რომელსაც ბავშვობიდან ახლოს იცნობენ. კომპანია ქალთა დღის ბოიკოტისკენ მოუწოდებს, არ ვიცი როგორ განვითარდება დღეს მოვლენები, ამაზე უკვე ხვალ ვისაუბროთ, როგორც კომპანიაში განმარტავენ, ისინი ქალთა საერთაშორისო დღის წინააღმდეგები კი არ არიან, არამედ იმ იდეისა, რომ ქალთა დღეს წელიწადში ერთხელ აღნიშნავენ. ყოველ დღე უნდა იყოს ქალთა დღე, რადგან ქალების გარეშე სოფლიო არასრული იქნება, აცხადებენ საიუველირო კომპანიაში. რაღაცილად ვეთანხმები პრინციპში ამ კამპანიას. დაწესებულება, სადაც მომუშავე პერსონალის 57%-ს ქალები წარმოადგენენ და 7 დეპარტამენტიდან 5-ის მმართველად ასევე ქალია დანიშნული. ეს საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯია გახლავთ, რომელიც წლის განმავლობაში უამრავ გამოფენასა და ღონისძიებას მასპინძლობს. მასპინძლებზე დეტალები მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში. ცხადია, ეს სივრცე მხოლოდ ქალბატონებისათვის არ არის განკუთვნილი, თუმცა აქ გამართული ღონისძიების უმრავლესობას სწორედაც რომ ქალბატონები გეგმავენ, აქ მაღალი მენეჯერული პოზიციიდან დაწყებული მზარეულამდე დამთავრებული უმრავლესობას სწორედაც რომ ქალბატონები წარმოადგენენ. დღეს მდგომარეობით კომპანიის 7 წევრიდან ტოპ მენეჯმენტის 5 ქალია და მთლიან რიცხოვნობაში 70%-ს აღემატება ქალბატონების რაოდენობა ექსპო ჯორჯიაში. სქესობრივი ნიშნით არაფერი დამატებითი კომპონენტი არ შემოდის.
ანუ მე ვხედავ ამას ასე, რომ ამ კომპანიაში იყო khali ფინანსური მენეჯერი, რაც არის ზუსტად ნიშნავს ზუსტად იგივეს, რაც ნიშნავს ალბათ იყო კაცი ფინანსური მენეჯერი, ანუ ყველაზე უფრო დასაფასებელი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის აბსოლუტური ნულოვანი დიფერენციაცია ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ფაქტორი წინა პლანზე როგორც ასეთი არ არის და მე ვეცადე მეთქვა ზუსტად აი ის, რომ არაფერი დამატებით დასამტკიცებელი როგორც ასეთი ამ კომპანიაში აქედან გამომდინარე არ გაქვს. და შესაბამისად, როდესაც ხარ khali ფინანსური დირექტორი, ეს ნიშნავს როგორც ყველასთვის განუზომლად მაღალ აზარტს, რომელსაც ფინანსური მენეჯმენტი გაძლევს და ამის პარალელურად მეორეს მხრივ ქრონიკულად თავმდელ მაღალ პასუხისმგებლობას, რომელსაც ვერასოდეს ვერ გაექცევი. ძალიან გამონაკლისი შეიძლება არ ვარ სხვა ქართული კომპანიებისგან, მაგრამ ჩვენს კომპანიებშიც ქალთა რაოდენობა, ქალი მომუშავე თანამშრომლების რაოდენობა გაცილებით ბევრია. ალბათ გამიჭირდება გითხრათ სასიხარულოდ თუ საუბედუროდ არის ესე, მაგრამ ესე აეწყო რომ შესაბამისად ძირითადად უფრო მაინც ვართ ქალთა კოლექტივი. გამიჭირდება ალბათ გითხრათ რომ ეს განაპირობა რაღაცა ტიპის საქმიანობა, მან სპეციფიკამ. ალბათ ყველა საქმიანობას და ყველა ტიპის სამსახურს აქვს თავისი სპეციფიკა, რომელიც განპირობებულია შეიძლება იმ ადამიანების თვისებებით, რომელიც აუცილებელია ამა თუ იმ საქმისთვის. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ვერ ვიტყოდი, რომ ეს მხოლოდ ქალბატონების საქმიანობაა, მაგრამ რეალობა ესეთი გვაქვს, რომ უფრო მეტი დასაქმებული ყავს ქალბატონები. საერთოდ დღევანდელ დღეს მე მგონი მამაკაცი, კარგი მამაკაცი კადრის შეუნება უფრო რთული არის ვიდრე ქალის. ალბათ ამანაც განაპირობა ის, რომ უმეტესობა ვარ დაკომპლექტებული ქალებისგან, მაგალითად ჩვენი დეპარტამენტიც არის 5-6 ადამიანისგან შედგება და მხოლოდ ერთი ბიჭი არის, დანარჩენი უკოგოები ვართ. მოვალეობაში შედის გამოფენების ცენტრ ექსპო ჯორჯიას პიარის საზოგადოებისთვის მიწვენა რა საქმიანობას აკეთებს გამოფენების ცენტრი ექსპო ჯორჯია. მე ვარ ძალიან იღბლიანი, რადგან მე თვითონ მომწონს ის სივრცე, რა სივრცეშიც მე ვმუშაობ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, როდესაც შენ უბრალოდ შენი ანაზღაურებისთვის კი არ აკეთებ საქმეს, არამედ შენ ზუსტად იცი, რამხელა დატვირთვა აქვს ამ ექსპო ჯორჯიას სივრცეთ მთლიანად ქალაქის ფუნქციონირებაში და აგრეთვე ქვეყნის წინსვლაში. რთული არის ზოგადად, მაინც ქალს ცოტა ნაკლებად უსმენენ. როცა შენიშვნას აძლევ, ცოტა ქალის მხრიდან შენიშვნის მიღება რაღაცა წინაღობა გვხვდება, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, როცა მართველი ხარ, შენ ამასაც სწავლობ ხალხთან ურთიერთობას და შესაბამისად ისე მიაწვდი იმ შენიშვნას, რომ ისაღებიც იყოს და მეორედ რომ აღარ გამეორდეს, ასე ვთქვათ. კი, რთული გარდა იმისა, რომ უნდა მართო, უნდა იყო კომუნიკაბელური, უნდა იყო შენი საქმის პროფესიონალი, იმიტომ რომ თუ შენ მაგალითი არ მიეცი, როგორ უნდა ვიყოთ კონკრეტულად სამზარეულოში, მაშინ ну, როგორ ავტორიტეტი უნდა იყო, აუცილებლად. საქმიან ქალთა გაერთიანების არსებობიდან ბევრი საინტერესო ღონისძიება გვახსენებს თავს, სამომავლო გეგმა და შედეგიც ბევრია. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე კი კვლავ მზადაა ქალების ნარატივში მორიგი პრაგმატული ნაბიჯებით გაერთიანდეს. უღმესი მადლობა ეკა მობრძანებისთვის, გადაცემაში ქალების ნარატივი ყოველთვის გვახარებს თქვენი სტუმრობა. მე კიდევ ერთ რეგალიას დავამატებდით ამათ, მსოფლიო ელჩს ვიწოდებდი პირდაპირ ეთერში, ასე უხუმრობთ ეთერს გარეთაც ძალიან ბევრი მეგობარი თუ თანამშრომელი გეძახით, იმიტომ რომ აერთიანებთ სხვადასხვა ქვეყანას, სხვადასხვა ტრადიციული მიმართულებებით, სხვადასხვა ბიზნეს აქტივობებით და ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ახლა. ერთ-ერთი ვიზიტი საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ლიბანის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალბატონის რანდა ბერის მიწვევით ბეირუთს ესტუმრა. ეს თემა რამდენიმე დღის წინ განვიხილეთ, ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ქალების ნარატივისთვის, რა შესაძლებლობები დაიბადა და რამდენად ნაყოფიერი გამოდგა ვიზიტი.
მოგესალმები გვანცა გილოცავ 8 მარტს მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება ჩემ ვიზიტს ლიბანში, ეს იყო საკმაოდ დატვირთული და მომდროულად საკმაოდ საინტერესო. როცა ხვდები ქვეყნის ყველაზე გავლენიან ქალბატონს, იქ რა თქმა უნდა თავის პასუხისმგებლობებიც გაქვს. და იყო რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო. დავიწყებ იქიდან, რომ ეს ქალბატონი არის სამი რეაბილიტაციის ცენტრის მეპატრონე, ამავდროულად მას აქვს უნივერსიტეტი. ჩვენი საუბარი მიმდინარეობდა როგორც განათლების კუთხით, ასევე სამედიცინო მიმართულებით. ჩემთვის ორივე სფერო ძალიან ახლოს არის, რადგან პროფესიით ვარ ექიმი და ჩემი საქმიანობის ძირითადი გამოცდილება მაინც განათლების სისტემას ეხება. საუბარიც საკმაოდ საინტერესო წარიმართა დამათვალიერებინა თავისი ცენტრი, რომელიც 23,000 კვადრატულზეა არის აშენებული. უდიდესი ცენტრია, დაწყებული ორსულების გამოკვლევით, დამთავრებული შეშემე პირების დასაქმებით. ქალს აქვს შექმნილი პატარა ქალაქი, ყველაფერია იქ, თავის საკონცერტო დარბაზი, გამოკვლევა, სწავლება, პროფესორის სწავლებელი. ნამდვილად ოცნებად მაქვს უკვე რომ მეც რომ მომეცე შესაძლებლობა აუცილებლად გადმოვიდანდი მსგავს ცენტრს აუცილებლად გავაკეთებდი ჩვენ ქვეყანაშიც ესეთი რამე ნამდვილად უნდა არსებობდეს და ეკა დროშა აფრიალეთ ლიბანში ქართული დროშა აკლდა იქ აფრიალებულ დროშებს შორის და თქვენ თავად ჩაიტანეთ ლიბანში როგორც იცი არა ერთგზის გაგიკეთებიათ ასეთი რამ სწორედ საქართველოს სახელის საზღვრებს გარეთ გატანისთვის და იმ მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, რომელსაც უკვე პრინციპში შედეგიანად ვამყარებთ მსოფლიოში და სულ ახლახანს გქონდათ ერთი ვიზიტი, ძალიან მალე მეორე ვიზიტი, გაქვთ დაგეგმილი ავსტრალიაში, ამასაც აუცილებლად შევეხებით. თუმცა, როდის ველოდებით უკვე სტუმარს, რომელიც მოიწვიეთ საქართველოში, პირველი დისკურსის პროგრამაზეც ახლა საუბრობდით და რა ღონისძიებებით ვემზადებით მის შესახებ. ქალბატონი რანდა ბერი მოვიწვია გლობალურ ბიზნეს ფორუმზე, რომელიც დაგეგმილია 5-6 ოქტომბერს საქართველოში. დამბირდა რომ აუცილებლად ესტუმრება საქართველოს დაინტერესდა საქართველოს პოტენციალის შესახებ, რაზეც საკმაოდ ხანგრძლივად ვისაუბრეთ. გამოხატა ინტერესი და დამბირდა რომ აუცილებლად ჩამოვა. ლიბანის მხრიდან რაიმე კონკრეტული ინტერესები ხომ არ გამოიხატა საქართველოსთან მიმართებაში, საქმეებზე ორიენტირება. თუ შეგვიძლია უკვე დავაანონსო, თუ არ შეგვიძლია, მაინც ექსკლუზივი მე მექნება ამაში აბსოლუტურად დაწუნებული ვარ. მობავალში პირდები და ამ ეტაპზე თავს შევიკავებ. პირველმა ლედიმ საპატიო სტუმრის მედალიც გადმოგცათ. დიახ, ძალიან ესიამუნა ვესტუმრე ძალიან მართლა ძალიან სასიამოვნოდ წარიმართა ჩვენი საუბარი. შემდეგ დამპატიჟა თავის სასახლეში სადილზე და იქ დავმეგობრდით. და საქართველოს ლიბანის ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებით იქაც დაისმებოდა დარწმუნებული ვარ უკვე არაფორმალურ გარემოში. თავისთავად კი იქაც ჯერ გქონდა საუბარი. საიდუმლოდ ვინახავთ. კურორტებს შევეხეთ, მახსოვს საინტერესო პროექტი ახალასთან დაკავშირებით. ეკა, როგორ ვითარდება ეს პროექტი და არის თუ არა რაიმე საომავლო გეგმა ამ მიმართულებით? იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო და აღარ მსმენია მას შემდეგ არაფერი მას. ჩვენ ჩემი საქმიანობის ერთ-ერთი მიმართულება არის სამედიცინო ტურიზმი. გამომდინარე აქედან ჩემთვის ძალიან საინტერესო სფეროა იგივე ეს კურორტების თემაც. ეკონომიკის სამინისტროს საიტზე დავათვალიერე რა შესაძლებლობები ქონდა რომ გაგვეხორციელებინა და შემხვდა 50 ქონება შენი სასტუმროსთვის. დავათვალიერე ეს შემოთავაზება და შევაჩერე ყურადღება ახტალაძე. ახტალა ძალიან საინტერესო აღმოჩნდა თავისი ტალახით, ეს ჩვენ ბავშვობაშიც ბევრჯერ გვსმენია. სასარგებლო თვისებებით დიახ და ბევრი ადამიანი სტუმრობდა სამკურნალო სხვადასხვა ქვეყნებიდან. გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ბიზნეს გეგმა, გავაკეთე რენდერები ფაქტიურად ჩემი მხრიდან რაც შემეძლო ყველაფერი გაკეთებული მაქვს და ახლა ვეძებთ პარტნიორებს, ინვესტორებს, რომლებიც ჩამოვლენ და დაგვეხმარებიან ამ რეაბილიტაციის ცენტრის აღდგენაში.
კურორტის აღდგენაში. საუბარი. 7 მილიონი დოლარიანი ინვესტიცია ესეთ გათვალა ჩემო ბიზნეს გეგმა. მე დარწმუნებული ვარ ძალიან მალე შედეგიანი გახდება სწორედ ის გეგმა რომელიც დასახეთ როგორც ნებისმიერი გეგმა რომელსაც სახავთ და ყოველთვის შედეგზე ხართ ორიენტირებული ასე რომ ახალსაც მოვიკითხავ ძალიან მალე შემდეგი ვიზიტისას ქალების ნარატივში როგორია სამოვალ გეგმები საქმიან ქალთა გაერთიანებისთვის ვიცი რომ არ ჩერდებით და სულ სიახლეზე ხართ ორიენტირებული მომდევნო ვიზიტზეც ვისაუბროთ ავსტრალიაში საქმიან ქალთა გაერთიანებამ ხელი მოაწერა BPW არის ესეთი ორგანიზაცია საქმიანი პროფესიონალი ქალების გაერთიანება რომლების წარმომადგენლობა არის 90 ქვეყანაში და უკვე მიემატა საქართველოს 91 არის უკვე საქართველო ჩვენ ქალბატონებს მიეცემათ შესაძლებლობა რომ თავიანთი საქმიანობა თავიანთი სანაცნობო წრე კავშირები გაზარდონ გაწევრიანების შემთხვევაშიᲣლად არ დამირქმევია თქვენთვის არამხოლოდ მე მსოფლიო ელჩი. ვაერთიანებთ სამყაროს საქმიანი ქალებით, ეს არის სწორედ შედეგზე ორიენტირება და წარმატება ჩვენი ქვეყნის სხვა ქვეყნებში და სხვა ქვეყნების ინტეგრირება ჩვენს ქვეყანაში, კომუნიკაციები არის სწორედ ის მთავარი და მნიშვნელოვანი ღირებულება, როდესაც საქმეზე ხარ ორიენტირებული, ამაზეც აბსოლუტურად დამეთანხმებით დარწმუნებული ვარ. ვამარტის განსაკუთრებულობა თქვენთვის როგორ ხვდებით დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს მყავს სტუმარი, ასევე ქალბატონი, საქმიანი ქალბატონი ყაზახეთიდან და მიმყავს ბათუმში. ბათუმში ახლა ტარდება დიდი ფორუმი, თუ ჩავასწრებთ აუცილებლად დაისწრებით ფორუმს თუ არა და მაშინ სალაპარაკო მაინც ბევრია, ძალიან ბევრი გეგმაა, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივში. მე ყოველთვის მახარებს თქვენი სტუმრობა, იმდენად პოზიტიური და საინტერესო ინფორმაცია მოგაქვთ და ყოველდღიურად ხართ სწორედ ამაზე ორიენტირებული. ავსტრალიაში ფორუმის შესახებ უკვე მომდევნო ვიზიტისას ვისაუბრებთ, რომ ჩამობრძანდებით ავსტრალიიდან აპრილში იმართება ეს დიდი ფორუმი. 1500 ქალბატონი დაესწრება სხვადასხვა ქვეყნებიდან. მე მსგავს ფორუმზე ვიყავი შარშანი იაპონიაში. ჩვენ ვართ საქმიან ქალთა გაერთიანება არის საერთაშორისო პარტნიორი აი ამ ფორუმის. ძალიან მახარებს თქვენი პარტნიორობა, ძალიან მახარებს თქვენი აფრიალებული ალამი სხვადასხვა ქვეყანაში. სწორედ იმ დროშაზე ვსაუბრობ, რომელიც ლიბანში აფრიალეთ ახლახანს, დარწმუნებული ვარ, დროშით კიდევ სხვა ბევრ უამრავ ქვეყანაში ჩახვალთ და ჩვენს მნიშვნელოვან ღირებულებებს გააცნობთ საზოგადოებას. მადლობა მობრძანებისთვის, საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, როგორც ყოველთვის მნიშვნელოვანი აქცენტებით, წარმატებაზე ორიენტირებით და იმ პოზიტიური აურით, რომელიც დაგვიტევა დღეს სტუდიაში და არა მხოლოდ სტუდიის გარეთაც წარმატებები უსურვოთ მას. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მეორე კი აქტუალური თემებით და მნიშვნელოვანი აქცენტებით. დღევანდელი დღე აუცილებლად უნდა იყოს გამორჩეულად წარმატებული. დროებით.